თბილისი მოსკოვის მიმართულებით რეისები ჩვეული გრაფიკით შესრულდება. ინფორმაცია აღნიშნულთან დაკავშირებით აირზენას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში უკვე დაადასტურეს. გუშინ მოსკოვის დომოდედოვოს აეროპორტში მომხდარი ტერაქტის გამო შეჩერებული იყო საჰაერო მიმოსვლა. აირზენა მოსკოვში რეისებს ორ შაბათობით არ ასრულებს. შესაბამისად, ტერაქტის დროს თბილისი მოსკოვის მიმართულებით რეისი არ ხორციელდებოდა. უპრობლემოდ მიიღო დომოდედოვოს აეროპორტმა 19:50-ზე გუშინ თბილისიდან ავიაკომპანია სიბირის რეისი.